შიდსი არის დაავადება, რომელსაც ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი იწვევს. ვირუსი აზიანებს იმუნურ სისტემას და ორგანიზმს ხდის სუსტს და დაუცველს სხვადასხვა ინფექციებისა და დაავადებების მიმართ. შიდსი გადაეცემა დაუცველი სქესობრივი კავშირით, ინფიცირებული სისხლით, მაგალითად საერთო ნემსების გამოყენებით, დედიდან ბავშვზე ორსულობის, მშობიარობისა და ძუძუთი კვების დროს, ასევე მინდა აღვნიშნო სალონური მომსახურეობა, არასათანადოდ სტერილურ გარემოში მანიკიურისა და პედიკიურის გაკეთება. განსაკუთრებული სიმპტომები შესაძლებელია დიდი ხნის განმავლობაში არ გამოვლინდეს, თუმცა ვირუსი თანდათანობით ასუსტებს ორგანიზმს და იმუნურ სისტემას. როგორ დავიცვათ თავი? გამოიყენეთ მუდმივად პრეზერვატივი. არ გამოიყენოთ სხვისი ნახმარი ნემსები, დარწმუნდით, რომ სალონური და სამედიცინო მომსახურეობა, რომელსაც მიმართავთ, უსაფრთხოა და მუდმივად ჩაიტარეთ რეგულარული ტესტი აივ ინფექციაზე. ამჟამად შიდსის სრულად განკურნება შეუძლებელია, თუმცა თანამედროვე ანტირეტროვირუსული თერაპია მნიშვნელოვნად ამცირებს ვირუსის რაოდენობას ორგანიზმში. რათუ ეს რაოდენობა დაუფიქსირებელ დონემდეა დაყვანილი, სექსი ინფექციის გადაცემის მხრივ პრაქტიკულად უსაფრთხო ხდება. თუმცა ამისათვის აუცილებელია მკურნალობის რეგულარული მიღება და მუდმივი სამედიცინო მონიტორინგი.